პიროვნება და საზოგადოება. ზაქესთვის მისი საქმიანობიდან გამომდინარე, მის ცხოვრებაში უფლის გამოჩენა სასჯელი უნდა ყოფილიყო, მაგრამ მაინც ადის ხეზე უფლის დასანახად. Მას იმდენად დიდი სურვილი ჰქონდა უფლის დანახვისა, რომ არამხოლოდ თავისი ცოდვები ავიწყდება, არამედ ავიწყდება ისიც, თუ რა სიტყვის ხალხი მასზე. ზაქეს ხეზე ასვლა სულიერად გაიაზრება ასე. ზაქე მოწყდა მიწას და მიწიდან ამაღლდა. მიწიდან ამაღლება ნიშნავს იმას, რომ ზაქე საზოგადო აზროვნებაზე მაღლა დადგა. მას არ უფიქრია ხალხი მასზე რა სიტყოდა, როცა იგი ასეთი დიდი თანამდებობის მქონე კაცი პატარა ბავშვივით ხეზე ავიდა უფლის სახილველად. Არიან ადამიანები, რომლებსაც საზოგადოებრივი აზროვნება მართავს, და ასევე არიან ადამიანები, რომლებიც მეწინამძღვრიობენ საზოგადოებრივ აზროვნებას. პირველ შემთხვევაში ადამიანი საზოგადოების მსხვერპლი ხდება. მისი ბედი სასწორზედევს. მას გაუმართლა, თუ საზოგადოების უმეტესობა სწორი გზით მიდის, მაგრამ საწინააღმდეგო შემთხვევაში იღუპება, რადგან ვერ გამოდის საზოგადოებრივი აზროვნების მონობიდან. ძალიან ძლიერი უნდა იყოს ადამიანი საზოგადოების ზეწოლას, რომ გაუძლოს. ძველახთქმაში მოთხრობილია, რომ ჭეშმარიტების მცოდნე აარონიც კი ვერ უძლებს ხალხის ზეწოლას და აღასრულებს მათ სურვილს, მიუხედავად იმისა, რომ მათსავით არ ფიქრობდა. დამახინჯებული საზოგადოებრივი სურვილის აღსრულებით გამოვიდა არა ღმერთი, არამედ ხბო. ასეთ შემთხვევაში პირმეტყველთა ღმერთი პირუტყვის საქონელი ხდება. ხბო, ოქრო, ვერცხლი, პატივი და სხვა მრავალი წარმავალი რამ. როცა მოსე ჩამოდის მთიდან, იგი მუსხსავლებს საზოგადოებრივ აზროვნებას და ხალხს ისევ წარუმართავს ღმერთისკენ. ზაქეს მსგავსად არიან ისეთი ადამიანებიც, რომლებიც ვერ მართავენ საზოგადოების აზრს, მაგრამ არ ემორჩილებიან მას. ასეთ შემთხვევაში შესაძლოა ასეთმა ადამიანებმა ადვილად მიიღონ ჭეშმარიტება. ასეთები არიან სახარებისეული მებაჟენი, ავაზაკნი, მემრუშენი, რომლებიც დარღვეულად, დაკნინებულად, მაგრამ მაინც თავისუფალნი იყვნენ მცდარი საზოგადოებრივი აზროვნებისგან და როგორც კი ჭეშმარიტება დაინახეს, უმალ აღიარეს იგი, რადგან ვეღარ აკავებდათ საზოგადოებრივი აზრი. ზაქე მოგულებელ ყო სხვების აზრი და პატარა ბავშვივით აძვრა ხეზე. მრუშ დედაკაც არ შერცხვა სვიმონ ფარისევლისა და მისი სტუმრების და სახალხოდ დაიწყო თავის ცოდვებზე ტირილი და ცრემლით მაცხოვრის ფეხების დალტობა. ავაზაკმა კი გაბედა ის, რაც თვით მოციქულებმაც ვერ გაბედეს. საჯაროდ ყველა მგმობელის წინაშე აღიარა მაცხოვრის უცდომელობა. ყველაფერა მას ძალა უნდა და ამ ძალას იძლევა არა საერთო საზოგადოებრივი აზრი, არამედ მასზე მაღლა დგომა და ჭეშმარიტების სიმაღლეების ძიება. ძველახთქმაში ღვთის დასანახად შორს იყო ასასვლელი. მოსე მთაზე ავიდა 40 დღით, ხოლო ახალახთქმაში ზაქე მხოლოდ რამოდენიმე წუთით ადის ლეღვის ხეზე და ხედავს იმას, რაც მოსესაც კი არ უნახავს მთაზე. იგი ხედავს ხორცშესხმულ ღმერთს, რომელიც მასთან ერთად მიდის მისავე სახლში. ზაქეს მაგალითიდან ხედავთ, რომ ვისაც ღმერთის დანახვა უნდა, მას ავიწყდება თავისი მეზვერეობა და შორდება ცოდვის ყოველგვარი სურვილი. ახსოვს მხოლოდ თავისი სისუსტე, რადგან ღმერთი დიდი სიხარულია და თუ ადამიანს ღმერთი ახარებს, მაშინ სად არის ცოდვა? ფსალმუნებში წერია: ცოდვილი თავის ცოდვას ძებნას დაუწყებს და ვერ იპოვისო. თუ კაცმა მოიძულა თავისი ცოდვა და არც ახსოვს თავისი ცოდვილი სურვილები, ყოველ ცოდვას მოშორდება და ღმერთს სიხარულით შეუერთდება. როგორც ბასილი დიდი ამბობს უფლის მეორედ მოსვლის ჟამს ცოდვილს, რომლის გულშიც ღვთის შიშია დამკვიდრებული, დაავიწყდება თავისი ცოდვები, რადგან სული წარდგომილია იმის წინაშე, ვინც შთააგონებს შიშს. იგი მოცულია იმ საშიშროებით, რომელიც მოელის. შიში განდევნის ვნებულ გულის სიტყვებს, რომლებიც მკვიდრობენ ჩვენს სულებში. იქ სადაც ღვთის შიში მკვიდრობს, ვნების ლაქები ქრება გონებიდან. ზირაქის სიბრძნე ამბობს,
უფლი შიში გაფანტავს ცოდვებს. ორმო შიში კი ვერ გამართლდება. როგორც შიში, ისე დიდ სიყვარულ შეუძლია სულიდან ვნებების გაქრობა, რადგან ყოველი ვნება სურვილებისგან შედგება და როცა შენ გსურს, ანუ გიყვარს, დაზიანებული, ვნებული საგანი, მაშინ შენი სიყვარულიც ვნებულია და როცა გიყვარს უვნებო, მაშინ შენი სიყვარულიც უვნებოა. ამას ნიშნავს ისააკ ასურის სიტყვები: სრულმა სიყვარულმა განახმოსო ხორცი და ვნებები. როცა შენგან შეყვარებულ ღმერთს დაინახავ, სიყვარულისგან დაგავიწყდება ყოველი შენი ვნებული მდგომარეობა, რომელსაც ებრძოდი. ზაქე ცოდვაზე მაღლა იდგა, რადგან მას ღმერთი ახარებდა. ღვთის წინაშე ერთადერთი ცოდვა არსებობს: ღმერთით რომ ვერ ხარობ. მივიდა ზაქესთან ქრისტე და მაშინვე გაახსენდა თავისი ცოდვები, ანუ სიწმინდე მოვიდა და უკვე დაინახა, რა იყო არასწორი და უწმინდური. ამიტომაც უთხრა: ამ ყველაფერს მოვიშორებო, რის შემდეგაც ეუბნება მაცხოვარი. დღეს მოევლინა ხსნა ამ სახლს. ანუ ადამიანი მაშინ ცოცხლდება, როცა ღვთის წინაშე იტყვის: ცოდვებს მოვიშორებო და არ უნდა თავისი ცოდვა. ნათლის შემოსლამ უნდა დაგანახო შენი სიბნელე, ანუ ის, რომ ცოდვილი ხარ. ქრისტიანობა იმისთვისაა საჭირო, რომ განვიწმინდოთ. თუ ვინმე შენს უწმინდურებას და სისუსტეს გიჩვენებს, როგორ უნდა გწყინდეს? ღმერთი ვიღაცის მეშვეობით შემოდის. მოციქულებმა ქრისტეს მეშვეობით მიიღეს სული წმინდა, კაცობრიობამ მოციქულების მეშვეობით. ჩვენ კი ეკლესიის მოწყვების მეშვეობით ვხებულობთ ქრისტეს. ანუ ადამიანმა ჯერ ქრისტეს ჭეშმარიტება უნდა მიიღოს და მხოლოდ ამის შემდეგ ხებულობს სული წმინდას. ხოლო ვინც უარყოფს ჭეშმარიტებას, იგი ვერასდროს მიიღებს მას. ღმერთი იმ ადამიანთანაა, რომელიც საკუთარ ცოდვას და სისუსტეს ხედავს და ცდილობს მოიშოროს. მაგრამ ვინც ცდილობს, რომ ცოდვა შეინარჩუნოს და ჭეშმარიტებას ეწინააღმდეგება, ის საერთოდ დაკარგავს ღმერთს. დავით მეფემაც შესწოდა, მაგრამ როცა მასთან მივიდა ჭეშმარიტის სიტყვა, თვითონვე თქვა: უფალს ფიცავს სიკვდილის ღირსი, ამის გამკეთებელიო. როცა უთხრეს ეს შენახარო, მე არავარო კი არ უთქვამს, არამედ შეინანა და დიდი გულის ტკივილით აღმოთქვა: მიწყალე მე ღმერთო, დიდთა წყალობითა შენი თავო. დავით მეფის სიდიადე ზუსტად ის არის, რომ საკუთარ თავს სიკვდილის ღირსად თვლის და წყალობას ითხოვს ღვთისგან. მღვდელი სინანულის ლოცვებში ეუბნება უფალს: დავით მეფის მიერ გვასწავლე სინანულიო. იგი ცოდვის მასწავლებელი კი არ არის, არამედ სინანულის. სინანული ბერძნულად გონების მობრუნებას ნიშნავს, გონების მობრუნებას, ბოროტისგან და კეთილში დანერგვას. ამინ. ამინ.